მოგესალმებით კიდევ ერთხელ დაგიბრუნეთ პირდაპირ ეთერში დიდი შემადგენლობით და კიდევ უფრო დიდი შემადგენლობით. დიდი შემადგენლობით, როგორც თქვით, უკვე არაერთხელ დღეს გადაცემის დასაწყისში ჩვენ დღეს მხოლოდ ოსკარზე ვსაუბრობთ. აი ეს არც გაუკვირდება ალბათ ჩვენს მაყურებელს. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ კინოსამყაროს ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენაზე. ეს არის ოსკარის დაჯილდოების ცერემონიალი და მასთან ერთად განვიხილოთ თუ რითი იყო გამორჩეული წლევანდელი წელი და გამარჯვებულების რა თქმა უნდა მიმოვიხილოთ ცალ-ცალკე. მივესალმებით ჩვენ სტუმარს ირაკლი გობრონიძე, ამერიკათმცოდნე იქნება დღეს ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში, მოდით მოკლედ მიმოვიხილოთ წლევანდელი დაჯილდოება, რითი იყო ის გამორჩეული და შემდეგ უკვე, როგორც ვთქვი, მივყვათ ნომინაციებს და ხო, უფრო დეტალურად განვიხილოთ. როგორც ისეთ ამ წელს იყო 98 დაჯილდოების ცერემონია, ანუ 2 წელიწადში უკვე ოსკარებს შეუსრულდება ერთი საუკუნე, ეგ საინტერესოა. და ხო, როდესაც როცა მე ასე ცერემონიაზე ბოლოჯერ გავა ტელევიზორში და მე როგორ იქნება YouTube-ზე, ეს საინტერესო ფაქტია. ეს ინტერესო. მე არ ვიცოდი ამას. ყველაფერი YouTube-ზე ინაცვლებს მოკლედ. ხო, სტრიმინგზე გადადის, ესე ვთქვათ, შენიშნეს ეს საინტერესო კომენტარი. და ასე ვთქვათ, ამ წელს ორი ფავორიტი იყო რეალურად, ერთი იყო რეჟისორ პოლ ტომას ანდერსონის ფილმი One Battle After Another, ბრძოლის შემდეგ, ალბათ გონი ისტორია ესე გადავწერთ ქართულად. და რაიან კუგლერის ფილმი ცოდვილნი, Sinners. რომელსაც ორი საინტერესო რითი იყო, იმიტომ რომ ბრძოლის შემდეგ სატირული კომედია ასე ვთქვათ, იმ სოციოპოლიტიკურ მდგომარეობაზე ამერიკაში და ცოდვილნი არის ესე ძალიან საინტერესო აფროამერიკული ხედვა კულტურაზე, კოლონიზაციაზე და რასიზმზე. ეს ცოდვილნი იყო ნომინირებული 16 ნომინაციაზე, ბრძოლის შემდეგ იყო ნომინირებული 13 ნომინაციაზე. ეს საინტერესოა, ზოგი ასე ვთქვათ, შეწუხდა, ეს ნამეტანი ბევრი ხო არ არისო, მაგრამ ცოდვილმა იყო 4-16-დან და ბრძოლის შემდეგ 13-დან აიღო 6, ანუ შეფარდების მხრივ მგონი 13-დან 6 და თანაც ყველაზე ესეთი გამორჩეული ნომინაციებიც მას ერგო. ანუ საუკეთესო სურათი, ხო, ეს საუკეთესო რეჟისორი, ეს ორი არის ხოლმე ყველაზე მთავარი, ხო? და ასევე სცენარი, რა თქმა უნდა. მას საინტერესოდ გაიყვეს, ესე ვთქვათ, ჯილდოები, იმიტომ რომ ჩამოთვალოთ, სცენარი მაგალითად გაიყვეს, იმიტომ რომ ორი განსხვავებულ კატეგორიაში იყო, იმიტომ რომ ცოდვილნი იყო საუკეთესო ორიგინალური სცენარი და ბრძოლის შემდეგ საუკეთესო ადაპტირებული სცენარი. იმიტომ რომ წიგნიდან არ არის ზუსტი ადაპტაცია როგორც ხვდები, მაგრამ შთაგონებული. საუკეთესო მსახიობი კაცი აიღო მაიკლ ბი ჯორდანმა, ცოდვილში, რომელსაც ძალიან მოულოდებოდნენ მაგის. იცით რა, თან კადრები გადის და რაღაცნაირად რომ მიუყვეთ, ხო? ყველაფერს თქვენ უყურეთ მთელი გამის განმავლობაში, როგორც ის პირდაპირ. მადლობა რომ ხარ ჩვენთან და მიუხედავად ამისა. ხო, საკუთარ სახალისო იყო. აი ხა კაი კადრებზე ვხედავ, აი რაიან კუგლერის რეჟისორია ცოდვილნის, მაგრამ აიღო საუკეთესო სცენარი. და ეს მაგის სასწრაფო აღარ მახსოვს, მე როგორც მახსოვს 40 წელთან ახლოს, საკუთარ რეჟისორების უფრო საკუთარ ახალგაზრდაა. ხო. და მაგის ერთ საკუთარ მეგობრებმა როგორც მაიკლ ბი ჯორდანმა აიღო საუკეთესო მსახიობი და ეს საინტერესო იყო, იმიტომ იმ ფილმში ორ პერსონაჟს ერთდროულად თამაშობს, ტყუპებს თამაშობს და შეიძლება აი გამოჩნდა მტარს უკრავდა იქ ერთ მომენტში. და იმით გამორჩეოდა რომ ეს ორი ძმა ტყუპი ისე კარგად ითამაშა რომ აბსოლუტურად ორი განსხვავებული პერსონაჟია და იმართლაც დამსახურებული ჯილდო. კი. და მე მახსოვს უყურს დამოვიწყო რომ ეს ერთდაიგივე ადამიანია. დიდად ვიზუალურად არ გასხვავდება სხვა. ხო, მაგრამ გავის ხასიათი აბსოლუტურად განსხვავებულია. და კიდე ზოგს გული დასწყდა ტიმოტი შალამე ყოველს. ხო, ეს უნდა მეთქვა, მოლოდინი იყო ამისა, რომ ტიმოტი აიღებდა წელს ოსკარს. თქვენი შეფასებით პირადი აზრით მაინტერესებს. მაგის ფილმი მარტი სუპრიმ შეიძლება ძალიან კაია და შეიძლება იმსახურებოდა, მაგრამ ზოგადად ოსკარებს უყვარს ეგეთი სცენარის დაწერა, როცა თქვა ახალგაზრდა, იმიტომ ტიმოტი მარტო 20 წელი უსრულდება. მსახიობი შრომობს, შეიძლება ჯერ ვერ იგებს, მაგრამ ერთი კიდე 10 წელი. ბევრი სხვა არის დასაფასებელი, ლეონარდო მიცვალეს. აი ზუსტად დიკაპრიო გავიხსენო. ეს ბავშვიც ხო? ჩემი აზრით დიკაპრიოს სცენარს უზარენ ცხოვრებაში. აი ტიმოთის ეს ფილმი სხვათა შორის ჩემთვის ძალიან შთამბეჭდავი იყო, იმიტომ რომ მოულოდნელი იყო ნამდვილად ჩემთვის როცა ვუყურე მისი სკილები და უნარები, ასე რომ ვთქვათ, სამსახიობო, სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი სიმართლე გითხრათ და გაოცება შეიძლება ამან გამოიწვია. თქვენთვის თუ არის ვინმე ესეთი ხელშესახები პერსონა, მსახიობი, რომელსაც ელოდებოდით და ან ვერ გაამართლა მოლოდინმა, ან პირიქით დარწმუნებული იყავით და ხელშესახებად? აშკარად არის ერთ-ერთი გადავით ასე ვთქვათ, მსახიობი, ქალი მსახიობი მეორე პლანის, ანუ supporting. მეორე ხარისხოვანი.
იყო ანუ ნომინირებული ეგეთი ქალბატონი ემი მედიგან, რომელიც კი ჰოლივუდში მთელი თავის ცხოვრება ფაქტობრივად მას საკუთარ არ იყო დაფასებული ეს წლები. თვითონ ეს ნომინაცია იყო საშინელებათა ფილმში Weapons და ზოგადად საშინელებათა ჟანრი ოსკარებზე საკმაოდ დაშაგრული ჟანრია. სხვათა შორის კი შესამჩნევად. ხო და ანუ ითამაშა თან ბორტო მოქმედი ასე ვთქვათ ალქაჯი პერსონაჟი ითამაშა და ძალიან ისეთი ხმამაღალი და ანუ ეპატაჟური პერსონაჟია და ოსკარის ძირითადად ეგეთ როლები არ ფასობს. თან საკმაოდ დაუფასებელი მთელი ცხოვრება მსახიობი. თქვენი შეფასებით რა განაპირობებს ამას? რომ ანუ ჰორორი არ ფასდება, ასე ოსკარების ძალიან ბრახან პრესტიჟული ჯილდოებია საშებათა ფილმები, რომელიც ანუ სისხლიანი, სოდა საშიში, მაინც ანუ არ შედის იმ სქემაში, რაც ოსკარები აფასებენ. ეს არის ისტორიული ფილმი, სოციალური კომენტარი კი შეიძლება საშებათა ფილმმა გააკეთოს, მაგრამ მაინც ეს უფრო აი მასებისთვისაა გართობა. აი ბოლო წლებში დაიწყეს მაგ ჟანრის დაფასება, იმიტომ რომ ალბათ ბოლოს მიხვდნენ უნდა დაეძიონ დროს და არა და ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული ჟანრია, ტექნიკური თვალსაზრისითაც ალბათ როგორც გადასაღებად და ასევე სამსახიობო თვალსაზრისითაც ალბათ ძალიან დიდ რაღაცა შრომას და უნარებს მოითხოვს. ხო, ზოგადად ხო ამბობენ, რომ ყველაზე ორი რთული ჟანრია საშინელებათა ფილმები და კომედიები, იმიტომ რომ შეშინება და გაცინება ყველაზე ძნელი სამსახურია. აი, რადგან მეორე პლანის მსახიობს შევახეთ, მინდა რომ გამარჯვებულიც ესე ცალკე მიმოვიხილოთ და გამოვყოთ, ეს არის ჯესი ბაკლი ფილმის. ეს პირველი პლანია. ჰამნეტ, ხო? პირველი პლანი. მეორე უკვე განვიხილეთ და ახლა მინდა რომ ამაზეც ვისაუბროთ, შექსპირის ისტორია, სადაც ნამდვილად შთამბეჭდავად თამაშობს ეს მსახიობი. თქვენ თუ ნახეთ ეს ფილმი და ჩემი აზრით შეყვარებული. ისეთი მე შეყვარებული და გამომაკვლებითი ყურები. გამართლებული სიმპათია აქვს, კარგი იმიტომ. გამართლებული სიმპათია მეცვეთ. ანუ ეს ჯესი ბაკლისი გამორჩევა, ანუ ეს ეხა ჰოლივუდისთვის ახალი მსახიობი, იმიტომ ისა თეატრალური მსახიობი ირლანდიიდან. და ზოგადად აი ეს იგრძნობა ისე. კი, ანუ განსხვავებულია უბრალოდ თქვა ჰოლივუდის სკოლა და ანუ თეატრი, თან ბრიტანეთიდან ბრიტანეთიდან არა ირლანდია ცალკე გამოვყოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მომენტი როცა ანუ ამბობდა როცა ჯილდო მიიღო, არ ვიცი ბოლოში რა თქვა, მაგრამ ირლანდიულად თქვა. ირლანდიული ენა ხო ცალკეა და ეს ანუ ძალიან ესეთი ძლიერი მომენტი იყო და ნახოთ ანუ ხო ეს რაღაცა ტენდენცია არის ბოლო წლებში, რომ თავის ენაზე მიმართავენ ხოლმე თუ კი და ზოგადად ესე იყო ახლა ხო გრემის დაჯილდოებაზეც და საკმაოდ კარგი არის ეს მე ვფიქრობ ძალიან ესეთი მისაღები ტენდენცია არის ჩემთვის კი და რაღაცა შინაარსობრივადაც და ვიზუალურადაც განწყობას ქმნის მაინც რაღაცნაირად ყოველთვის თავარი რეალურად არ გაცდით ხო რაღაც ტენდენცია ყოველთვის ახლავს ხოლმე ყოველ წელს დაჯილდოებას აი წელს თუ იყო რაღაც ესეთი გამორჩეული ან თემა აი ჩემი აზრით აი დაუფასებელი ჟანრების დაფასება იმიტომ როგორც აი თქვით ეს ცოდვილნი ხო არა მარტო აფროამერიკულ თემატიკაზე იყო თქვა ხო ამბენ რომ ოსკარი მარტო სოციალური ან თვითონ ეგეც საშინათა ფილმი იყო და სანგვან ედროა საშინათა ფილმია ედროა სოციალური ფილმია ედროა არის მიუზიკლი იმიტომ რომ დაფასებული კულტურა და სიმღერა და ანუ ეგეთი საინტერესო მიქსი ანუ არევა ჟანრების რომ იყო ამდენზე წაყენებული და სერიოზული ჯილდოებიც მოიგო ეს საინტერესოა რამაც მოიგო აი საუკეთესო სურათი და რეჟისორ პოლ ტომას ანდერსონის ბრძოლის შემდეგ ეგ არის იქაც სოციალური კომენტარი მაგრამ ჟანრი ხო ვახსენეთ არის სატირული კომედია და ანუ იმიტომ თქვენ მე პირველად რო ვუყურებ მე არ ვიცოდი რომ ეს კომედია და აი როცა ხვდები რომ ეს ცოტა გაშარჟება რომ ეს არის ასე თქვა სტერეოტიპები არქეტიპები და ანუ ეგ ბომთაც სერიოზული ფილმი არ არის ეს ძალიან სასიამოვნო მომენტი იყო ანუ კომედიან და საშინაო ფილმი რომ ეგეთი წინ წამოიწია ოსკარებზე. ზოგადად ოსკარი მარტო კინოს არ განსაზღვრავს, აქ არის ხოლმე პოლიტიკაც, კულტურული მოვლენებიც. აი ამ პროცესებში, რა პროცესშიც ახლა სოფლიო იმყოფება, თუ გაჟღერდა რაიმე გზავნილები ადამიანების მიმართ, ვინც აიღეს სხვადასხვა ჯილდო, თუ იყო რაიმე გამოხმაურება, ზემოდობ მდგომარეობაში. რა პოლიტიკა ტრამპს ვერ გავუბივართ სულ, რა თქმა უნდა იყო ისეთი არაპირდაპირ კომენტარების ტრამპის წინააღმდეგ, როცა იყო წარდგენილი ფილმი დოკუმენტური, ისე დოკუმენტური ფილმში თქვა ის მოიგო, ანტიპუტინსტრუმა ფილმმა მოიგო, რუსი ჟურნალისტის, მაგრამ აი როცა ჯიმი კიმელი წარადგენდა, ამბობდა რომ აი ის კაცი რამდენად გაბრაზებული იქნება მაგის ცოლის ფილმი რომ აიყო ნომინირებული. აქ იგულისხმებოდა მელანია ტრამპის დოკუმენტური ფილმი, რომელიც რა თქმა უნდა, ასე თქვა არ ჯილდოზე მართლა წაყენებული არ იყო. კიდე იყო გაჟღერებული თქო ხავიერ ბარდემი ესპანელ მსახიობი როცა წარადგენდა საუკეთესო საერთაშორისო ფილმს თქვა თავისუფლება პალესტინას ესეც სერიოზული სოციალური კომენტარია და რა თქმა უნდა ანუ გაჟღერებული იყო ეხლა ამერიკაში როგორც ვიცით ძალიან სერიოზული მომენტია ანტისაიმიგრაციო სამსახურის მუშაობაზე მათ აგრესიაზე და როგორც ორი ადამიანი შეეწირა მაგარ მოქმედებას და მაგაც წიამდაგაც იყო ასე ვთქვათ გამოთქმული ასე ვთქვათ ირაკლი არ შეიძლება არ ვახსენოთ პანოპტიკონი და შენი მოსაზრება ამ ფილმთან დაკავშირებით.
ეგ როგორც ანუ ნომინაციები ნომინაციაში არის ნომინირებული იყო კი ბატონო. ეს რაზე იყო? ქართული ფილმი. ხო, რომელიც არის საკონკურსო კი ბატონო იყო, მანამდე რომ ნომინაციაში ყოფილიყო რამდენადაც ვიცი. თუ მეშლება მოგონება ანუ წარდგენილი იყო კი ბატონო. ანუ სამდე სიცხული უნდა ყოჩოს არ მაქვს ნანახი, ის ფაქტი თქვა რომ 96 წლიდან საქართველოს ულაგზავნის რამეს, ანუ რომ წარდგენაზე სამწუხაროდ მარტო ერთხელ ანუ გამხმორება მივიღეთ ერთხელ აი მანდარინებზე და იმის მე გვახსოვს ეს დასწრება ხო რომელსაც ძალიან დიდი სკანდალი მოყვა აღარ დავიხსენებ საქართველოს სამწუხაროდ იჩაგრება ხო არა ამჯერად ვერ მოვხდით უბრალოდ ხო თუ ნანახი არ გაქვს ამ შემთხვევაში კომენტარის გაკეთება ისეთი თქვენ თუ გაქვთ ნანახი არ ვიცი ჩემთვის საკმაოდ დადებითი დამოკიდებულება გამოიწვია ჩემში მსახიობებმა მეტწილად რამდენად იყო ოსკარისთვის შესაფერისი ის ხო მე ძალიან დიდი ბოდიში თუმცა რაც შესაძლოა ოსკარს როგორც სუბიექტური ნებისმიერ ხელოვნებამ სუბიექტური აზრი იმიტომ როგორც თქვით ანუ აი მეორე პლანის მსახიობის უცებ ამბობთ საშემად ფილმი როცა წარმოდგენილი 10 წლის წინ საკმაოდ ძნელი წარმოსადგენელი იყო ანუ რა შეიძლება იყოს საოსკარო ფილმი ანუ სუბიექტური აზრი ესეც გასაგებია ირაკლი თქვენ ახსენეთ რომ სტრიმინგ პლატფორმაზე გადაინაცვლებს ოსკარი ხო თქვენი აზრით როგორ შეცვლის ეს ოსკარის ღირებულებას და მნიშვნელობას. ჩემს ანუ რამდენადაც ანუ სევდიანი არა ეს მომენტი უფრო მეტი ადამიანი უყურებს. იმიტომ რომ ანუ რამდენი ადამიანი გიც საქართველოში გიც ზოგადად ახალგაზრდები და უკვე შუა ხნის ადამიანებიც ბევრი აღარ უყურებს ტელევიზორს. ძირითადად ყველას აქვს ტელეფონები და ძალიან მარტივი უბრალოდ აღება ტელეფონის YouTube-ის ჩართვა და იქ ონლაინში პირდაპირ ყურება და ანუ ეხლა თქვა თუ უყურებს თქვა 10 მილიონი ტელევიზორზე, იმიტომ ეს ტრადიცია და ინსტიტუტია ოსკარი, ეხლა ჩემეთ ბევრად შეიძლება უკვე მილიარდებს გადავიდეს მაგას მეყურებინები. კი ბატონო, მაგრამ ეს ტრადიცია სადაც მოწდება ხო და მეც ნამდვილად არც მივესალმები და ძალიან გულდასაწყვეტია ეს ამბავი, იმიტომ რომ შესაძლებელია რომ თქვა ორივე ფორმა დარჩეს ჩემი აზრით. იმედია პოდკასტის სტილში არ გადაინაცვლეს. ეგ მართლა ტრაგედია. პოდკასტი აქვს უკვე და ემართლა ახალგაზრდები იმდენად დიდი ტრადიცია და კულტურის ნაწილია რომ ოსკარს ტელევიზორთან ელოდები. ბავშვობიდან YouTube-ში ტელევიზორში. ტელევიზორში ეგ შეგვიძლია. უყურეთ მაინც ტელევიზორში. როგორ იცვლება თქვენი აზრით ამერიკული კინო ბოლო წლებში, აი რაღაც ტენდენციებზეც რომ ვისაუბროთ, რა ტენდენციები შეიმჩნევა? აი ძალიან საინტერესოა როგორც მომბობთ აი ეს როგორც აი ტალღებისავით აი სულ ხან ანუ ხან როგორმა აი როგორ თქვა და ზოგი ამბობდა რომ ოსკარის მაყურებლები იწევა იმიტომ რომ აი სადღაც 2015-დან კოვიდამდე ნამეტანი პოლიტიკური ამბობენ ოსკარები, ნამეტანი სოციალური, ნამეტანი თქვა პროპაგანდა არისო და ჩემი ეს აი კოვიდი რო დაიწყო და ზოგადად ხალხი უკვე ისე ვეღარ აკეთებდნენ ცერემონიას როგორც ადრე და მიხვდნენ რომ დაეცა მაყურებლებისთვის ნაკლებად, ანუ კი, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სოციალური კომენტარი, მნიშვნელოვანია ანუ აქტუალური თემა, ბოლო აი სადღაც 4-3 ცერემონია ისეთი პოლიტიკური აღარ არის როგორც ადრე. ანუ უფრო ისეთი აი ყველასთვის მისაღები რომ იყოს და ანუ ნებისმიერს მოეწონოს მით ჩარტებს. თქვენი აზრით წლევანდელ ოსკარის ცერემონიალზე რა გახდა და გახდება მომავალშიც ყველაზე დასამახსოვრებელი? ჩემი ნუ ეს სენს ფაქტი შევამჩნია ძირითადად აი როცა თქვა ხალხი გამოვიდეს თვითონ და იღებენ ჯილდოს ცოტა ისეთი საყურებელია რომ ესაც აიღებენ ფურცელს და ფურცლიდან კითხულობენ საინც ცენტრში შევამჩნია ძალიან ანუ ყველა არა მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ფურცლიდან არ კითხულობდა და უფრო ბევრად ემოციური ეს დაამახსოვრდა მაგალითად უფრო ემოციური და უფრო რეალური ჩანდა და კიდე იმაზე გაიხუმს აი წინა წელს ვისაც გახსოვს ედრიან ბროუდიმ როცა მოგვეძა საკუთრივ მსახიობი 5 წუთი რომ ილაპარაკა ხალხს რომ მოებეზრა ეხლა ხო გამოვიდა ხო და წარედგინა საკუთრივ მსახიობი კაცი და ძალიან სენსური მომენტი იყო მაგას გაიხმურა ეს 50 ფურცელი ამოიღო, ვიტომ ეხა თავი უნდა მოგაბეძროთო, გამომეტია. საკუთარ ესეთი ჰუმანური იყო ეს ოსკარები, ცოცხალი და რეალური, ანუ არავინ კი იყო, რა თქმა უნდა, რაღაც პოლიტიკური მესიჯები, პატარ-პატარა ჩადებული, მაგრამ აი უფრო ადამიანებზე და მსახიობებზე იყო კონცენტრაცია გააწეული და ეს ანუ ნებისმიერს მოეწონებოდა. სოციალური ქსელების, სოციალური პლატფორმების, ხელოვნური ინტელექტის განვითარებამ ძალიან შეაშინა ადამიანები და დაამეგობრა ერთმანეთთან. რაღაც კუთხით შეიძლება გარდა ამისა რეალურები გახადა. ის რაც შეუძლია ხელოვნურ ინტელექტს ადამიანები გადავედით ემოციებზე
ბუნებრივ და რეალურ შეგრძნებებზე, რაც მგონი არ არის. კი, ადამიანობა რას ნიშნავს, ეს შევიგრძენით ჩემი აზრით. აუცილებლად მინდა ვახსენოთ ავატარი, ცეცხლი და ფერფლი, ფილმ ავატარი ზოგადად რომელიც არის ყველაზე შემოსავლიანი პირველი ხო? რომელიც ტიტანიკი 12 წლის შემდეგ დაჯაბნა, შეიძლება ითქვას და წელსაც ერთ-ერთი ნომინაციის გამარჯვებულია. კი, საუკეთესო ვიზუალური ეფექტები მართლაც დამსახურებული, ნუ კინოში ვინც ნახა, ეს ყოფილი ანუ კომპიუტერული და რეალური გეგონება, იმიტომ რომ ზოგადად კომპიუტერულ გრაფიკას ხო სკეპტიკურად ვუყურებ ჩვენ, აქ ისეთია რომ გავიწყებ ანუ ესა კომპიუტერული გრაფიკა, ეს მართლაც დამსახურებული ჯილდოა, ეს სახის მიმიკები. ავატარი ჩემი აზრით მხოლოდ კინოში უნდა ნახო. კი, რომ შეიძლება. მე მგონი რომ სახსაყურებლად ცოტა რთულია. თუ დიდი ეკრანი არ გაქვს ხო? უნდა ნახო, კი მე 5 წელი მოიცადო და მე შემდეგს უყურო. ირაკლი, ჩემთვის ძალიან საგულისხმო მიმართულებაა მუსიკა ფილმში, საუნდტრეკები და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით რას გვეტყოდი და გამართლა თუ არა შენი მოლოდინები ამ თვალსაზრისით? კი, ანუ საუნდტრეკი საკმაოდ ადვილი ისე ორივე საკმაოდ ადვილი გამოსცემდა მუსიკას რაც შეეხება, ანუ არის საუნდტრეკი და საკუთრივ სიმღერა. საუნდტრეკი აიღო მან ცოდვილმა, იმიტომ რომ თვითონ მთელი ფილმი არის მუსიკას და როგორ მუსიკა გადაცემს ადამიანების კულტურას და როგორ შეიძლება შენარჩუნოს ადამიანის იმედობა მუსიკაში. ეს აფროამერიკული მოტივები, ბლუზი, ყველაფერი და კი, მოიგო და ის ირონიულია, ანუ რაიან კუგრამ რეჟისორის ყველა ფილმს საუნდტრეკის წერს შვედი კომპოზიტორი ლუდვიგ გორანსონი და ყველა ძალიან უკუშ, ანუ ძალიან თქვა აფრიკული მოტივები და ძალიან თეთრი გრძელთმიანი შვედი ბიჭი რო გამოდის. მაგის ანუ უნივერსიტეტის მეგობარია და ძალიან კარგად მეგობრობენ და მაგის მეორე ოსკარია მაგეთ ამშრომლობიდან და სიმღერა მოიგო ეს ახალგაზრდებს ამოეწონებათ K-pop Demon Hunters, იქიდან სიმღერა, რომელიც ჩემთვის აბსოლუტური აბსურდია და უგუნებელყოფა ინფორმაციას. ხო და ეს კორეის კიდე ერთი გამარჯვება იყო, კორეამ ძალიან გაძლიერდა ოსკარებზე ბოლო პარაზიტი რომ იყო, ძალიან კაი რაღაც შეასრულეს ეს სცენაზე და კი შეიძლება ზოგადად გავგება, მაგრამ ზოგადად აი ზოგადად ბოლო ისე რომ თქვი, ანუ რა არის ან ტრენდული. K-pop-ი როგორც ვთქვით, ბოლო 1-10 წლის განმავლობაში ძალიან ანუ ტრენდულია. ნუ ალბათ ძალიან პატარა თაობაში ვიტყოდი. ნაკლებად ჩვენ თაობაში ალბათ ამისი ტენდენცია და პოპულარობა. უნდა ვიკითხო მაინც, ისე უბრალოდ მაინტერესებს, ვინაიდან ფილმის მოყვარული ბრძანდებით. ტოპ 3 ფილმი თქვენი. ამ წლის თუ ოსკარებიდან? თუ ზოგადად. ორივე კაც საინტერესო იქნება კი ბატონო. ანუ არის რა თქმა უნდა დამთხო ერთი იყო ეს ფილმი იარაღების საშიფროთა ფილმი და ძალიან გამიხარდა ნომინირებული იყო ერთი ნომინირებული მაინც იყო ერთ ნომინაციაზე და ის ერთივე მოიგო ამ მსახიობობაში აი ეს ცოდვილნი ზუსტადაც იმიტომ რომ ესეც საკმაოდ მოულოდნელი იყო რომ იყო ნომინირებული იმიტომ რომ როგორც თქვი მიუზიკლი საშემათა ფილმი და ხო ანუ კულტურა ესეთი შეთანხმება და რა ვიცი მესამე ანუ რა ვქნა აი ისეც ვიტყვი კაი ოსკარებიდან ვიტყვი ეს ბრძოლის შემდეგ იმიტომ რომ სატირული ფილმი ზოგადად ისა აი ფარმი ქართული აი ძალიან სენსორი მასში ვიტყვი აი ქართული სერიალი რომ იყო ჩემს ძოლის დაქალებდა გვახსოვს ეგეთი ტიპის იუმორი იყო ანუ აბსოლუტური სერიოზული სახით ისეთ ანუ შარჟული და კარიკატურული ინფორმაციას ამბობენ რომ ბოლოს აი გეცინება ეს გადაერთი მნიშვნელობით და მე ანუ თქვა ეგეთ დიდ ეკრანზე ეგეთი დიდი ხანი არ მინახე ეგეთი კაი მიწოდება იუმორის და ედრუოდ სერიოზული ინფორმაციის და ზოგადადაც მითხარით საუკეთესო ფილმი ისტორიაში თქვენთვის რომელია ისტორიაში ძალიან კლიშეზეთი კითხვა აი პირველი რაც გახსენდება ხო არა აი პირველი რა გახსენდება საინტერესო ბიჭების ბრძანებელი მეფის დაბრუნება ხო აი 11 ნომინაცია ჰქონდა 11 ნომინაცია ჰქონდა 11-ვე მოიგო აი ამით უკვე ნათქვამია წელს იყო თუ არა ნამუშევარი ისეთი რომელმაც თქვენი აზრით დაუმსახურებლად ვერ გაიმარჯვა აი რომელიმე კონკრეტულზე თუ გწყდებათ გული ან თქვათ ფიქრობდით რომ აიღებდა ეს საინტერესო აი ნამუშევარი მსახიობური იმაზე ვიტყოდი აი საინტერესო ეს რამდენიც არ უნდა მომწონდეს აი ბრძოლის შემდეგ ნომინირებული იყო შონ პეინი და მაგან მოიგო და არც დაესწრო ცერემონიას მეორე ხარისხოვანი ხო კი კარგად შეასრულა ეს როლი მეც კი გამიხარდა იმიტომ მართლა კაი ესეთი ბორტმოქმედებო როლი შეასრულა მე უფრო მინდოდა ეს ცოდვილში ერთი ცოტა მოხუცი მსახიობია დელროი ლინდო მაგან ძალიან შეასრულა ესეთი მოხუცი ალკოჰოლიკი კაცის როლი რომელსაც საკმაოდ სენსიტივ პერსონაჟი ბოში თავს გაწირავს და ანუ ჯერ კი გონია რომ რაღაცა უბრალოდ ლოთია ანუ აი ეს სენსიტივ სახე შექმნა და უფრო არ იყო უფრო მრავალ განზომილებიანი პერსონაჟი შექმნა და აი მაგის მოგება უფრო მინდოდა რამდენადაც შონ პეინს გამიხარდა მაგრამ აი ბალონი ლინდო მულტიპლიკაციურ ფილმებთან დაკავშირებით რას ვთქვი? K-pop-მა მოიგო. მაისე რეალურად ანუ ძალიან მოსალოდნელი იყო, მინდა დისნეის ქონდა ეს ფილმი ელიო და ზუტოპია 2, რომელსაც
არც ისე ხო. და ნუ ძამოსალდე. დამეძინა ზოოტოპიაზე კინოში მართლა ოღონდ. ისეთ შესანიშნავი ფილმი აშკარად არ იყო და ანუ ამ K-pop-ი მგონი ყველამ ნახა. ანუ შვილებმა, დედებმა, მამებმა მთელ ოჯახებმა და ან მოსალოდნელი იყო რომ მე ეგ მოიგებდა. ეხლა და ჩავამთავრეთ ოსკარები და უკვე მომავალი წლისთვის იწყება თავიდან ათვლა. არის რაღაც ფილმები, რაც უკვე გამოვიდა წელს. თქვენ თუ ელოდებით რომელიმე, ვთქვათ, პრემიერები არის დაგეგმილი აპრილი, მაისი, შემდეგ უკვე ზაფხულში და ასე შემდეგ. რომელიმე ფილმს თუ ელოდებით გამორჩეულ. რა თქმა უნდა, კრისტოფერ ნოლანის ოდისეას, იმიტომ კრისტოფერ ნოლანი ესეთი ოსკარული რეჟისორია და ვიცით, ვთქვათ, საკუთარ სურათი თუ არა, ტექნიკურ მხარეში, იმიტომ როგორც ვიზარდ, ისეთი იმხელა IMAX-ის კამერები დააყენა, რომ იმ კამერას ნოლანის მანქანის ხელა, ლამის ძრავა ჰქონდა და ანუ რაც ძალიან შთაბეჭდავი, ძალიან ისეთი ავთენტური უნდა გამოვიდეს და ნახოთ. მაგას ყველაზე მე როგორც ვიცით, ანუ ეს ყოფს რეალობაში იღებს, ძალიან არ უყვარს კომპიუტერული გრაფიკა და მაქსიმალურად რეალურად იღებს. მე ამის მომხრე ვარ, იმიტომ კომპიუტერული გრაფიკა და CGI იმდენად განვითარდა, რომ უკვე რეალური და ხელშესახებით თითქოს ფილმებში აღარაფერი აღარ არის და გვაქვს, ხო, რაღაც მონატრების შეგრძნება ძველი ამერიკული ფილმები, სადაც აფეთქება რეალური აფეთქება იყო და ეს სანახაობრივადაც ძალიან საინტერესოა, ხო, საინტერესო არა, უბრალოდ ალბათ მონატრებულები ვარ, შეიძლება ეფექტიანობის თვალსაზრისით ის გრაფიკა და CGI გაცილებით ეფექტურია, მაგრამ ჩემთვის ის ძველი ამერიკული ფილმები ჩვენ სფეროში მომუშავე ადამიანებისთვის ძალიან მარტივი აღსაქმელია ეგ ყველაფერი და იმ ხიბლს მაინც უკარავს. ხო, რა თქმა უნდა, მე ძალიან მენატრება ხოლმე და ძალიან ხშირად ზუსტად ამ მიზნით შევავლებ ხოლმე თვალს აი იმ ძველ ამერიკულ ფილმებს. და კიდე დუნა 3, რომელიც გამოვიდა დეკემბერში, ტიმოტი ვახსენეთ, მაგას კიდე შანსი ექნება. იმიტომ ასევე მაგის რეჟისორი კანადელი დენი ვილნევ, ასევე ყოფს რეალობაში იღებს, მართლა უდაბნოში წავიდნენ. ნუ ჭიები რა თქმა უნდა დახატულები არიან, მაგრამ ნახოთ აი პოლ ტრეიდისის მესამე გამოჩენა და მამა ჩემი მაგ ფრანჩიზის დიდი ფანია, მაგრამ როგორც მიყვება საინტერესო რაცები გველის მესამე ნაწილში. ახლა ჯერჯერობით, რასაც ყველაზე მეტი ცოტა ფილმია გამოსული, მაგრამ ყველაზე მეტი გამოხმაურება, რასაც მოყვა ჯეიკობ ელორდის და მარგო რობის დუეტზე, რაც ვფიქრობ, სოფლიო გოგონები შეყვარებულები არიან ამ ბიჭზე, ეს ფაქტია, თუმცა თვითონ ფილმზე რას გვეტყოთ? არ მინახავს მაგ გამოხმაურება, როგორც ვიცით, ნამეტანი ისეთია. არც ისე კარგი შერეული და ნამეტანი ფეტიშისტურია, როგორც გავიგე და ეგ როგორც ვიცით, ნომინირებული არის. მაქსიმუმ ხანდახან აი ხან ეგეთ მომენტებში მსახიობებს აძლევენ ნომინაციას, მაგრამ არა მოგებას. მოდი, ბოლოსკენ უნდა წავიყვანოთ ჩვენი საუბარი. მსახიობებს აძლევენ ხშირად მხოლოდ ნომინაციას და არა მოგებას. ასეთი ფაქტები რამდენად ხშირად დაფიქსირებულა ოსკარზე? ნუ ლეოს მთელი კარიერა ხო იყო ეს პერიოდი. ხო, კიდე ხო, ნომინაციები გახდა მთელი კარიერა. ხო, ვინმეს თუ გაგაცნო სახები გლენ კლოუზე, კრუელა რომ ითამაშა რეალობაში ალბათ გახსოვთ. მაგას აქვს, ან მარტო კრუელა ითამაშები აქვს, რა ნომინაცია და არც ერთი მოგება. იცი რა, წარდგენაც არ არის ურიგო, მთავარია მონაწილეობა. მოგებაც კაია. ბოლოსკენ უნდა წავიყვანოთ ჩვენი საუბარი. არიან ხოლმე ადამიანები, ვინც როდესაც ნომინაციები დაიდება, ყველა ფილმს მიყვებიან და ნახულობენ, სანამ უშუალოდ დაჯილდოება იქნება. თუმცა მაყურებლებში იქნებიან ისეთი ადამიანები, ვისაც ჯერ ვთქვათ, ნაწილი ამ ფილმების არ უნახავს. აი რომ უთხრათ, რომელი ფილმები უნდა ნახონ აუცილებლად, აი ამ გრძელი სიიდან. აი, ანუ მოგებულებიდან, ხო? ჩემი აზრით, ბრძოლის შემდეგ აუცილებლად ნახოთ, იმიტომ რომ ვთქვათ, როგორც ხვდები, შარჟული კომედია. ცოდვილნი ალბათ ყოველთვის არის და საშუალო ფილმია სამოცისხლიანი, მაგრამ თქვათ მაგას თუ დაძლებს. სუსტი გულის პატრონები. არ უყურეთ? კი ბატონო. და აი ეს ჯეკა ბელორდი ვახსენეთ, კი იყო ნომინირებული მეორე პლანზე, მაგის ფრანკენშტეინი. მაგათ ფილმმა ხო მარტო აიღო ტექნიკური ისინი კოსტიუმები, გრიმი ისა, მაგრამ ძალიან იმის დამიხვედრა ფრანკენშტეინის საშემოდებრივ ფილმებთან ნომინირებული, ესა გოთიკური რომანი და დედა ჩემს ვანახე და მოეწონა ნექს ვერიტას საშემოდებრივ. კარგი არის გრიმი დაუფასდათ, იმიტომ რომ უდიდესი შრომაიდო ამაში ნახე. კანტელ ტოროს გრიმი მაგაში სულ ესეთი. კი, ნამდვილად. ფერადესა. რა კიდე რა შეიძლება ნახოთ ნუ საშუალო ფილმები თუ ვიყვართ იარაღები, weapons ნახეთ. თუ მაგ ჟანრის რა თქმა უნდა ფანატები ხართ. თუ არ არიან შეეცადეთ და თუ მოგეწონებათ იმედია რაღაცას ახალს გახსნით თავისთვის. მარტი დიდებულზე არ უჩვენებთ. მარტი დიდებული საინტერესოა იმიტომ რომ ყველაზე ეგონია რომ რეალურ ამბების ვინმე რეალურს დაფუძნებული, მაგრამ ეგეც საკმაოდ შარჟული კომედია. შეიძლება ყველასთვის არ იყოს, იმიტომ რომ არა რეალური ამბები, საკმაოდ ეგეც ცოტა შავი კომედია და ცოტა აი პატაჟურია და ეს შეიძლება ყველას არ მოეწონოს, მაგრამ თქვა ტიმოტის ფანები თუ ხართ? ჩემთვის უბრალოდ ხო ტიმოტის ეს გამოვლენილი ნიჭიერება იყო საინტერესო ამ ფილმში, კი, ჩემთვისაც ეს უფრო იყო, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს
პოპკორნის ფილმად გარიყო რა გასართობა ეს. მოკლედ დღეს ისეთი ამინდია, შეუძლია ნამდვილად მაყურებელს რომ მოიმარაგოს პოპკორნი და ფილმებისთვის მართლაც იდეალური ამინდია. ფილმებს მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა და მადლობა ჩვენს სტუმარს ირაკლი გობრონიძე ამერიკად ცოდნა იყო დღეს ჩვენი სტუმარი და განვიხილეთ ოსკარი 2026-ის ცერემონია.